გადაცემისთვის წიგნი შეგირჩიათ ბიბლუსმა. წაიკითხეთ წიგნები, უკეთესად იქნები. ლიდერობის ხელოვნება. Ამერიკელი ავტორების ჯონ კინგის, დეივ ლოგანისა და ჰეილი ფიშერ რაიტის ერთობლივი წიგნი. Სახელმძღვანელო ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ გახდეს უკეთესი ლიდერი და მათთვის, ვინც უკვე ფიქრობს რომ კარგი ლიდერია. ეს წიგნი მნიშვნელოვან წილად არის არსებული და მომავალი ლიდერებისთვის, ვისაც აქვს სურვილი რომ საკუთარ თავში ლიდერობის უნარები გაიუმჯობესოს და არა მარტო უნარები, ამ წიგნში მოცემულია ძალიან პრაქტიკული ტექნიკები და კონკრეტული რჩევები, როგორ უნდა იყვნენ ადამიანები უკეთესი ლიდერები, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ასევე სხვა ადამიანებისთვისაც ძალიან საინტერესო წიგნია. წიგნის ორიგინალი 2008 წელს ამერიკაში გამოიცა და მალევე გახდა ნიუ-იორკ ტაიმსის ბესტსელერი. მის გამოცემამდე კი ავტორებმა 10-წლიანი სამუშაო დაკვირვება აწარმოეს 87 კომპანიის დაახლოებით 24,000 სხვადასხვა სფეროში მომუშავე ადამიანებზე. და დაკვირვების შედეგად შექმნეს მეთოდები, რომელიც ლიდერობის უნარს აუმჯობესებს. სწორედ ეს მეთოდებია ლიდერობის ხელოვნების მთავარი არსი. ქართულ რეალობაში მრავალგზის დამტკიცდა ამ მეთოდოლოგიის ეფექტურობა. ჩემ საკუთარ მუშაობაში დღესაც აქტიურად ვიყენებ და მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან საინტერესო მიგნებებია ჩემი აზრით ამ წიგნში და ამ ადამიანის ნაშრომებში. თავდაპირველად წიგნი გამიზნული იყო ადამიანებისთვის, რომლებიც ორგანიზაციებში, მენეჯმენტში მუშაობენ, თუმცა ეს წიგნი ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მეწარმეებისთვისაც, ასევე მათთვის, ვინც სტარტაპების წამოწყებას ცდილობს. ვინაიდან მათ დაიწყეს იმის გაანალიზება, რომ როდესაც იწყებს საქმეს, აფუძნებ კომპანიას. ძალიან მნიშვნელოვანია, სწორი კულტურით დაიწყო ეს. 10 წლის წინ ასე ბევრი არ ფიქრობდა. როდესაც იმ დროს შევდიოდი ორგანიზაციებში და ამ ყველაფრის შესახებ საუბარს ვიწყებდი, ყველას რეაქცია იყო, რომ სასწრაფოდ გავეშვი იქიდან და ასეც იქცეოდნენ. ახლა უკვე ყველა საუბრობს ამ თემაზე და ამას ბიზნეს სკოლებშიც ასწავლიან. თუმცა დღევანდელ კონდიციამდე მისვლას საკმაოდ ბევრი დრო დასჭირდა. წიგნის თეორიების მიხედვით, ნებისმიერი ორგანიზაცია შედგება ტომისგან ან ტომებისგან. თითო ტომში 20-დან 150 ადამიანამდე მუშაობს. წიგნში გამოყოფილი და დეტალურად ახსნილია 5 ტომობრივი საფეხური, რომელიც უნდა გაიაროს კომპანიამ მაქსიმალური პროდუქტიულობისა და მოგების მისაღწევად. განმარტებულია, რომელ საფეხურზე როგორ უნდა მოიქცეს ლიდერი, რომ საკუთარი ტომი შემდეგ საფეხურზე გადაიყვანოს. ჯონის ბესტსელერში ლიდერობის ხელოვნება არის ჩამოყალიბებული ძალიან ორიგინალური მიდგომა ორგანიზაციული კულტურის მიმართ და რომელიც არის ძალიან პრაქტიკული და მარტივი გასახორციელებელი და ათასობით მონაწილე ჩემი ტრენინგების, მარტვის აკადემიის ტრენინგების გამოიყენა ფაქტიურად პირველივე დღიდან გამოიყენა ჩემი გამოცდილებაც ასეთივეა ეს ინფორმაცია და მიდგომები და მეთოდები რომელიც არის ამ წიგნში და თვითონ ჯონი ხო საერთოდ საოცრებაა და მსოფლიო მასშტაბის ტრენერია, კოუჩია და ავტორი, ასე ვთქვა, ძალიან ფუნდამენტური იდეებისა და ფუნდამენტური მეთოდების. University of Southern California. სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტში 13 წლის განმავლობაში ვსწავლობდი და მინდა გაცნობოთ, რომ თაღლითი ვარ. ვინაიდან თავად უმაღლესი არ დამიმთავრებია, თუმცა საკმაოდ კარგი მწვრთნელი ვარ, ბიზნეს მწვრთნელი. დაწერილი მაქვს წიგნი ამის შესახებ და როდესაც უნივერსიტეტში ასეთი კადრი დასჭირდათ, ჩემი აკადემიური ხარისხი აღარ შეუმოწმებიათ. კითხულობ საჯარო პოლიტიკის სკოლაშიც, ასევე ძალიან ცნობილ ბიზნეს სკოლასა და კომუნიკაციების ერთ-ერთ საუკეთესო სკოლაში. ცნობილია, რომ ლიდერობის ხელოვნების თეორიებს მუშაობისას აქტიურად მოიხმარენ ისეთი ცნობილი და წარმატებული კომპანიები, როგორიც მაკდონალდსი და კოკა-კოლა. წიგნის პოპულარობას გერმანიის კანცლერის გამოხმაურებამაც შეუწყო ხელი. ლიდერობის ხელოვნება არის საუკეთესო სახელმძღვანელო გლობალურ სამყაროში წარმატების მისაღწევად. ანგელა მერკელი. გადაცემისთვის წიგნი შეგირჩიათ ბიბლუსმა. წაიკითხეთ წიგნები, უკეთესად იქნები.